ანუ მიტოვებულებია სახლები, სოფლები არის ფაქტიურად დაცლილები და არავინ არ ცხოვრობს, არც არავის არ მიუტაცებია. ძირითადად რამოდენიმე შენობების გარდა, კერძო ბინების და ძირითადად კორპუსებში, ანუ სამაუწყებლო ბინებს რო ეძახდნენ, ესე კომუნალურ ბინებს, იქ მოხდა გარკვეული ადამიანების შეჭრა თვითნებურად. დანარჩენ კერძო ბინებში და სოფლებში არ არის არავინ შესული, სახლები დგას, ნუ ამდენი წლის განმავლობაში უკვე 15-16 წელია, რა თქმა უნდა, წყობიდან გამოდის, ინგრევა, იშლება ნელ-ნელა და ესია. დანარჩენი იქ სრულიად შესაძლებელი იქნება ჩვენი რომ დავბრუნდებით, იქ სახლები აღვადგინოთ და დანგრეული არ არის არაფერი. ანუ არავინ არ ცხოვრობს თქვენ სახლში? არავინ არ ცხოვრობს. ძირითადად დაცლილი არის სოფლები, თითოეულ ადამიანი ცხოვრობს, თითოეულ ოჯახი ცხოვრობს სოფლებში, აგერ ერთი ქსნის ხეობაში ერთი პატარა ხეობა არის კიდე ცხრაძმის ხეობა ქვია, მთლიანად დაცლილია, იქ არავინ აღარ ცხოვრობს დღეის მდგომარეობით და ნელ-ნელა უფრო იცლება ეს ხეობა, ის მოხუცებიც ზოგი გარდაიცვალა, ზოგი გამოდის აქეთ და ასე შემდეგ რა, იცლება უფრო მეტად.